Ეს პარლამენტის კულტურის კომიტეტის 2023 წლის შემაჯამებელ ანგარიში კი არც ერთი სიტყვა არ არის ნათქვამი გელათის მონასტრის პრობლემაზე და განადგურებულ უნიკალურ კულტურულ მემკვიდრეობაზე. სამაგიეროდ 35 გვერდიან ანგარიში მრავლად არის პროტოკოლური ფოტოები, კულტურის სფეროს სხვადასხვა წარმომადგენლებთან შეხვედრის მოკლე ანოტაციები, სხვადასხვა კანონებში შეტანილი ცვლილებები და სხვა მეორე ხარისხოვანი დეტალები. წარმოდგენილი ანგარიშის მიხედვით ირკვევა, რომ გასულ წელს კულტურის კომიტეტს ან საერთო დარუმს ელია გელათის პრობლემაზე ან გადაწყვიტეს რომ ამაზე ყურადღების გამახვილება არ ღირს. ნინო ბალანჩივაძე გვეტყვის მეც ამ თემაზე. ნინო, საინტერესოა, რითი ხსნიან ამ გარემოებას კომიტეტის წევრები და რატომ გადაწყვიტეს გელათის პრობლემის იგნორირება? Mișa, mi-e uhadavat imisar, om sakartvelos parlamentis mtavari valdebuleba aris, soret sazedamkhedvelo funktsiis ganxorsielebas khvadasqva saministroebis misamartit rogor chans. Am funktsias da valdebulebas veriazrebs kulturis komiteti, chven nakhet 35 gverdiani angarishi, romelshits saubari saertot ar aris im gamotsvebebze da problemebze, romelits aris am droisatvis kulturis saministroshi. Chven dges dilidan vtsilobt da ukavshirdet matchoris kulturis komitetis tamjdomares Eliso Bolkhvadzes, tumtsa is arimqopeba sakartveloshi შესაბამისად ვერ მოგვეცა შესაძლებობა მისთვის დაგვესვა ეს კითხვები, რაც გვაქვს კულტურის კომიტეტის ანგარიშთან დაკავშირებით და დღეს ასევე კულტურის კომიტეტის არც ერთი წარმომადგენელი არ იმყოფება ამ დროისთვის საკანონმდებლო ორგანოში, რომ მათ დაუსვათ კითხვები, თუ რატომ არ იმშელეს 2023 წლის განმავლობაში იმ მთავარ გამოწვევებზე, რომელიც არის ახლა კულტურის სფეროში და ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის მათ შორის გელათის მონასტერი, რომლის ფრესკებიც ნადგურდება ყოველდღიურად და ამ ყველაფერთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა საქართველოს ხელისუფლება კულტურის სამინისტრო თეატრულუკიანი არიღებს. დღეს ხელოვნებათ მცოდნეები, ოპოზიციის წარმომადგენლები, მესამე სექტორის წევრები, ასევე თითოეული მათგანი თანხდება იმაზე, რომ ქართული ოცნებისთვის არ არის მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც ჩანს გელათის სამონასტრო კომპლექსი. მათ ერთი კომიტეტის სხდომაც კი არ გამართეს საკანონმდებლო ორგანოში გასულ წელს, სადაც მთავარი საკითხი და მსჯელობა სწორედ იქნებოდა გელათის მონასტერთან დაკავშირებით, რომელიც ყოველდღიურად ნადგურდება. ისინი ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ მეორე ხარისხოვან პრობლემებზე საუბრობს ახლა ქართული ოცნება, მათ შორის საუბრობს ეგრეთ წოდებულ წარმატებებზე კულტურის კომიტეტისა, იმიტომ რომ კულტურის კომიტეტის 35 გვერდიან მოხსენებაში და ანგარიში სწორედ საუბარი არის შეხვედრებზე ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, თუ რა შეხვედრები გამართა მათ შორის კულტურის კომიტეტის თავმჯდომარემ და როგორც უკვე გითხარით, არც ერთი სიტყვა ნახსენები არ არის პრობლემაზე და გამოწვევაზე. ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლები, რომლებსაც ჩვენ დღეს დაუსვით კითხვები, პასუხობენ იმას, რომ კულტურის სამინისტროში არანაირი გამოწვევა არ არის, გელათზე დასმულ კითხვებზეც არ პასუხობენ და მაგალითად გურამ მაჭარაშვილის პასუხი იყო ასეთი, რომ რაიმე ხარვეზი რომ ყოფილიყო კულტურის სამინისტროში, ამასთან დაკავშირებით საკომიტეტო სხდომა ჩაინიშნებოდა პარლამენტში. Parlamentis, კულტურის კომიტეტის 2023 წლის ანგარიში არის პირდაპირი აღიარებითი ჩვენება იმაზე, რომ პარლამენტი თანაზიარია იმ მოქმედობის და დანაშაულის, რომელიც გელათის ტაძრის გარშემო ბოლო რამდენიმე წელია ხდება. ის გულგრილია კულტურის მემკვიდრეობის ძეგლების მიმართ და ანგარიში იმდენად სამარცხვინოა და გაჯერებულია ისეთი მეორე ხარისხოვანი ინფორმაცია იმ ფონზე, როდესაც გელათის ტაძარში ასეთი მასშტაბის ეროვნული ტრაგედია ტრიალებს, ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ქართული ხელისუფლება რუსულ საქმეს აკეთებს ჩვენს ქვეყანაში. 35 გვერდიან ანგარიში, კომიტეტის საქმიანობის ანგარიში 1000 სისულელე წერია, პირდაპირ შეიძლება ითქვას, გამოტენილია ფოტოილუსტრაციებით, ასეთი სიტყვა გელათზე ნათქვამი არ არის მთავარ გამოწვევაზე კულტურის სფეროში არსებულზე. პრინციპში არ გავკვირვებია რამდენადაც ქალბატონი ბოლქვაძე ყოველთვის ერიდებოდა ჟურნალისტებს და კარს უჯახუნებდა პრაქტიკულად ამ შეკითხების დასმის დროს. გელათის პრობლემატიკა ისევე როგორც კულტურის სფეროში შემავალი სხვა პრობლემები, როგორც ამ კომიტეტს, ისევ მთლიანად ქართული ოცნების ხელისუფლებას. სამწუხარო რეალობა არის, რომ ამ კულტურულ მემკვიდრეობას ჩვენ გვაკარგვინებენ, გვართმევენ, რა და ნუ ეს კატეგორიულად მიუღებელი არ შეიძლება, უბრალოდ დაუშვებელია. ფაქტია, რომ ეს ყველაფერი გრძელდება არა უბრალოდ კვირა ან თვე, არამედ თვეები და წლებია გრძელდება და ფაქტობრივად ვერავისგან ვერ მივიღეთ რაღაცა რეალური და ადეკვატური პასუხი, რომ იქ რა ხდება და რა სამუშაოები არის გასაკეთებელი ან ჩატარებული. ზედაპირულ კითხვებზე პასუხს ვერ გაგცემთ. გამომდინარე იქიდან, რომ კულტურის კომიტეტში თუ რამე არის პრობლემა, კულტურის კომიტეტის ხდომები არის საჯარო. გამოქვეყნდებოდა, მოვიდოდნენ ის ადამიანები და დასვალდნენ საკითხებს და მიიღებდნენ პასუხებს.
Ehat, când răgază, tcharom, răgază informația mugată de drumeli, zilat cum au unda, cu elasim frâși, aris cum metruili, amaze comentarii. Gelați, aris tu arăt cum este problema, dar rădăm asta, obraz amaze culturii comitetii. Gelați, când dacă am șirat და ქართული ტრადიციები, მაშინ LGBT პროპაგანდა არ იქნებოდა მთავარ არხზე. Მიუხედავად იმისა, რომ გელათთან დაკავშირებით არსებობს როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, ხელოვნებათმცოდნეების მიერ გაკეთებული დასკვნები, რომ ყოველდღიურად ნადგურდება შიგნით არსებული ფრესკები და ამ ყველაფერთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა სწორედ თიაწულუკიანმა და კულტურის სამინისტრომ უნდა აიღოს. თიაწულუკიანი გელათის სამონასტრო კომპლექსის დაზიანებასთან დაკავშირებით პასუხისმგებლობას არიღებს და როგორც ჩანს, არც კულტურის კომიტეტისთვის არის პრიორიტეტი თემა და სწორედ აქედან გამომდინარე მათ 2023 წლის ანგარიში არც ერთი სიტყვა არ ახსენეს გელათთან დაკავშირებით.